შაგვიძლია? რა შესახეზე მიანათე? დავიწყო. დავიწყო. აჭირე რექსა. ეხლა დაიწყო. ჩა დავიწყე. ელექტროენერგიის არარსებობის გამო უსტარულად აწყობილ დანადგარზე ადოლფ ჰიტლერის მე. დაზი მიგიდიზენ დარ. გაჩუმდები ეხლა? ზაზა გაბუნია გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ ზაზა გამარჯობა, მადლობა თქვენი დროისთვის. როგორც ამბობთ, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოიწვით. ეს ჯანდაცვის ჯგუფის პოზიციონირება ქართულ აუკაირა ბაზარ აუკაი გეხვეწები რეფერალური აუკაი გეხვეწები ვიდი ბატონო ბატონო თქვენ მომეცი არჩილი არჩილი გაგვაქცა გეხვეწები რო რაღაც გააკეთეთ დავიწყეთ ჩაწერა რა გადი გამოდით რაღაც დაჭერი მაგი არ ჩართო ხო ორი წუთი და რაც კი წესით დარიგით ამ ყველაფერს უნდა დაჭირებოდა ბოდიშო ბოდიშ სიგარეტი ყვაკ მაგალითად 2 მილიარდიანი ანტიკრიზისული გეგმა რომელსაც საუბარი იქ არის თემა რომ ის იყოს თქვათ იგივე რაც უკაცრავად დამოიწყდა სახელი და ეს ბიჭი ახ რატოს ისე კატოს ტიკეტს და დაკრეტო საგარანტიო მექანიზმი რანდომავს ჩვენ სტარტზეულ საქმიან დილას იმედია დღევანდელი დღეს იმედია დღევანდელი დღეს ყოველ პენტაგონის ფიზიკ იქნება საქმიანი ესეთ კითხვა გიგოს ოჰო ოჰო არა მიკროს რითი შეიძლება დაეხმაროს სები ახლა დღეს. რაღაცა მიშაობა გამოუღოს რომელზეც ისეთი. აი ესე რა. ბიზნეს დირექტორს კითხე და ეგრე ვითხრა. რუდი სათაურებია რომ გადაადო ამას. რუდი სათაურს სათაურს. არ გასახობთ ხოლმე რა თქმა უნდა. 4 შეკითხვა დასვით. საკმარისია, მე რა ცალკე. კიდე გავა, კიდე გავაკეთოთ მე. კიდე გავაკეთოთ. აი, ოკეი. So it's not that easy to give you all the picture respect. Hey, ეგონა მეთქა. აუ, ერთიც და всё, რა. A few minutes later. Make the arvo ში რამდენად მარტივად ახერხებთ მანქანის დაპარკინგებას? არ მე სოფლელი ვარ და ჩვენ. აუ იქით გაიქს. დაბა ვაკელი ვარ. ლიურად ქართველი ძროხა 1500 ლიტრ ძეს იწელება. ეს მაჩვენებელი კი საგრძნობლად ჩამოუვარდება ევროპის სხვა ქვეყნებს. ესპანეთი არა, ისრაელი. მაგალითად ისრაელის მაგალითი. კაი, მაგას წავიკითხავ რაც მანდ არის, რა ნუტყულად ახ ფილოსოფოსო. ჩქარა არა ლუნგო. აუ, ნუ დადიხარ გეხვეწები რა, ერთ ადგილზე დაჩერდი. როდი შეიძლება, როგორ შეიძლება? კაი, და რომ იყურებთ მაგიტავერ წერ. თიანეთში მცხეთაში ყაზბეგსა და დამავიწდა. ბიუჯეტის სეგმენტში მოსალოდნელია ფასები. ფასები რაშუაშია. რაშუაშია. ვერ გავიგე. ანუ ჩხილებზე უნდა დავიხედო, რომ არ გამეცინოს. იკითხეთ ფორბსზე, საუკუნით რა. ისი შემივარდა ეს თმები და რანაირად იქნება, ანუ ინც. შოთა რა ქვია, რა ქვია? ბესო არ ქვია, მაკაც. გაიცანი შოთა. ბესო. ანუ კა. არსებობს თუ არა უეჭველი? ორი კუში. თუ ვიცოდე რა ვთქვი დედას ფიცო. აზე არა. მოთხოვნა გაიზარდა თბილისის შემოგარენში აგარაკების დაქირავებაზე რა ვიდები. თბილისის შემოგარენში დაქირავებაზე აგარაკების დაქირავებაზე. კადი. აი შე ბოლოა.